ქართულ დიპლომატიურ პასპორტებზე ევროკავშირის გადაწყვეტილებას ნორვეგიისგან პარალელური ნაბიჯები მოჰყვება. ამის შესახებ ნორვეგიის საგარეო უწყების მიერ გავრცელებულ განცხადებაში აღნიშნული. როგორც სამინისტროში აცხადებენ, რეპრესიები, ძალადობა, დაკავებები და თავისუფალ მედიაზე მზარდი ზეწოლა აშკარა ნიშნებია იმისა, რომ ქართული ოცნება ქვეყანას ევროპული და დემოკრატიული გზიდან აშორებს, რაც ორ ქვეყანას შორის პარტნიორობაზე გავლენას ახდენს. ქართულ ხალხს დემოკრატიისთვის ბრძოლაში მხარი უნდა დავუჭიროთ. ამის შესახებ დიდი ბრიტანეთის პარლამენტის წევრი ჯეიმს მაკლერი პლატფორმა X-ზე წერს. ის ხაზს უსვამს, რომ მან და ამერიკელმა კონგრესმენმა ჯო უილსონმა დიდი ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრს ბიძინა ივანიშვილის სანქციებისკენ მოუწოდეს. მისი თქმით, დიდმა ბრიტანეთმა ახლა უნდა იმოქმედოს. როგორც მაკლერი აღნიშნავს, საქართველოში შაბათ-კვირას დაფიქსირებული ძალადობა ადასტურებს თუ რატომ არის მნიშვნელოვანი ტრანსატლანტიკური თანამშრომლობა. ღრმად შეშფოთებული ვართ საქართველოში მშვიდობიანი მომიტინგეების და ჟურნალისტების წინააღმდეგ ძალის მორიგი ძალადობრივი დემონსტრირებით. ამის შესახებ ლატვიის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებაში აღნიშნული. როგორც უწყებაში ამბობენ, უახლესი რეპრესიული ქმედებებით მმართველი ელიტა ქართულ ხალხთან და მათ ევროპულ მისწრაფებებთან განხეთქილების გაფართოებას განაგრძობს. ლატვია ქართველ ხალხს თავისუფლებისა და დემოკრატიისკენ სწრაფვაში მხარდაჭერას უცხადებს. საქართველოს მმართველი პარტიის სასტიკი ძალადობა, რომელიც ბოლო დღეებში გამძაფრდა მიუღებელია. ამის შესახებ ესტონეთის საგარეო საქმეთა მინისტრი მარგოს ცაჰკანა პლატფორმა X-ზე წერს. მისი თქმით, ეს კიდევ ერთი მაგალითია ქართული ოცნების მცდელობისა, რომ დამოუკიდებელი ჟურნალისტიკა და დემოკრატიული ოპოზიცია გაანადგუროს. ბევრი ვიმუშავე, რომ საქართველოს ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსი მიეღო და გული მწყდება. ასე ეხმაურება საქართველოში გერმანიის ელჩი პეტერ ფიშერი საგარეო და უსაფრთხოების საკითხებში ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის კაია კალასის განცხადებას, რომლის თანახმადაც საქართველო კანდიდატი ქვეყნის არანაირ მოლოდინს არ ამართლებს. თუ ხარ ქვეყანა, რომელსაც სურს გაწევრიანდეს ევროკავშირში და იღებ ასეთ შეფასებას, კაია კალასისგან და გერმანია ითანხმება მას, მაშინ პრობლემა გაქვთ, ამბობს ფიშერი. ივანიშვილის რეჟიმის მხრიდან ამერიკასა და ამერიკის საელჩოს მიმართ მუქარისა და ტყუილის მოთმენა არ მოხდება. ამის შესახებ ამერიკის ჰელსინკის კომისიის თავმჯდომარე კონგრესმენი ჯო უილსონი X-ის საკუთარ გვერდზე წერს. მისი თქმით, ანტიამერიკელი ხულიგნები სანქციების საფრთხის ქვეშ დგანან. რა ძნელია შენი ხალხის შიში, რომ დაგიპყრობს, ასე ეხმაურება საქართველოს მეხუთე პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი სოციალურ ქსელში ქართული ოცნების მიერ გუშინ დაანონსებულ რეპრესიულ საკანონმდებლო ცვლილებებს. მისი თქმით, ეუბნებოდნენ, რომ თურმე პოლიტიკური თანამდებობის პირთმენის ვალდებულება გააჩნია, მაგრამ ამათ ეხერხება ჩურისძიება და რევანში, რაც მხოლოდ იმაზე მეტყველებს, რომ შეშინებულნი არიან, ამბობს ზურაბიშვილი. როგორც მან აღნიშნა, მსოფლიო ბოლომდე ვერ იაზრებს, როგორ აქცევს ერთი კაცი თავის ერთპარტიულ სისტემას პუტინის რუსეთის იმიტაციად. დღეს პარლამენტში საგაზაფხულო სესია იხსნება, სადაც ქართული ოცნების მიერ არჩეულ პრეზიდენტს მიხეილ ყაველაშვილს მოусმენენ. ყაველაშვილის მოხსენებით გამოსვლის გამო პარლამენტმა უსაფრთხოების დამატებითი ზომები მიიღო და შენობაში იმოქმედებს უსაფრთხოების ყვითელი დონე. უკრაინის პრეზიდენტის ვოლოდიმირ ზელენსკის განცხადებით, ომის დაწყებიდან დღემდე უკრაინამ ამერიკის შეერთებული შტატებისგან დაპირებული 117 მილიარდი დოლარიდან მხოლოდ 75 მილიარდი დოლარი მიიღო, რაც თანხის 42%-ია. როგორც ზელენსკი აღნიშნავს, მან არ იცის თუ სად არის დანარჩენი თანხა, ან როდის მიიღებს მას უკრაინის ხელისუფლება. უნდა აღინიშნოს, რომ ამერიკის ხელისუფლებამ უკრაინის დასახმარებლად რამდენიმე პაკეტი მიიღო. მათი ნაწილი მოიცავდა როგორც პირდაპირ ფინანსურ დახმარებას, ასევე დაპირებული თანხის შესაბამისი ღირებულების აქტივებისა და სერვისებს, მათ შორის იარაღებს, სამხედრო ტექნიკას და საბრძოლო მასალებს. ასევე გასათვალისწინებელია ის მოცემულობა, რომ დახმარების ზოგიერთი პაკეტი რამდენიმე წელიწადზეა გათვლილი. შესაბამისად, ტრანზაქციების ნაწილი მომავალში განხორციელდება. ბელგიის ახალ პრემიერ-მინისტრად ნაციონალისტური პარტია ახალი ფლამანდური ალიანსის ლიდერი ბარტ დე ვევერი დაინიშნა, ინფორმაციას როიტერსი ავრცელებს. როგორც სააგენტო წერს, ბელგიის მთავრობა საპარლამენტო არჩევნებში ახალი ფლამანდური ალიანსის გამარჯვებიდან 8 თვის შემდეგ ჩამოყალიბდა და მას ფლამანდიელი ნაციონალისტი პირველად უხელმძღვანელებს.